ვისი დამსახურებაა ევროკომისიის გუშინდელი გადაწყვეტილება და მიიღებს თუ არა საქართველო დეკემბერში ოფიციალურად ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსს. საპარლამენტო ოპოზიციაში ამბობენ, რომ საქართველოს შესახებ დადებითი რეკომენდაციის გაცემა ქართველი ხალხის გამარჯვება და ევროინტეგრაციის გზაზე წინ გადადგმული ნაბიჯია. ხელისუფლება კი ამ პროცესში მხოლოდ ხელშემშლელი ფაქტორი იყო. ქართული ოცნების ოპონენტებს არგუმენტად ურსულა ფონ დერ ლაიენის გუშინდელი განცხადება მოჰყავთ და ამბობენ, რომ გზავნილი ევროპიდან იყო მკაფიო, ოპოზიცია ყოჩა, სამოქალაქო სექტორი ყოჩახ, ხელისუფლება მოუსმინე ქართველ ხალხს. როგორც კაბატონმა ურსულამ თქვა, სწორედ ქართველი ხალხის დამსახურება ეს ყველაფერი და ხელისუფლებას მოუწოდა მოუსმინეთ ქართველ ხალხს. სიტყვას იტყვით, მოუსმინეთ ქართველ ხალხს. ოპოზიცია ყოჩახ, სამოქალაქო სექტორი ყოჩახ, ხელისუფლება მოუსმინე ხალხს. აი ეს არის მთელი შინაარსი. ეხლა რაც შეეხება მთავარ საკითხს, რა თქმა უნდა, ჩვენ რუსეთთან პირისპირ არ დაგვტოვეს. ჩვენ ხარი დაგვიჭირა ევროკავშირმა, მაგრამ ეს 9 წინაპირობა არის ჩვენი გასაკეთებელი და მთავარი ამ 9 წინაპირობებში. მომავალი წლის 2024 წლის არჩევნები ჩემოკარგებო არის გეოპოლიტიკური არჩევნები. რა გზას ირჩევს საქართველო ამ 9 პირობის შესრულებით ევროკავშირის წევრობას თუ ისევ ჭიდაობას და იმ მაიმუნობას, რაზეც ჰქონდა ადგილი ქართული ოცნების მხრიდან. და მთავარი, ვინ არის 9 პირობის გამკეთებელი? თქვენ ხო იცით, რომ ჩვენ ამის გამკეთებლები ვართ. აი მოგვეცით ახლა შესაძლებლობა და 9-ე პირობა იქნება უმოკლეს ვადაში შესრულებული. გუშინ საქართველომ მოიპოვა ძალიან დიდი გამარჯვება და ეს არის სწორედ ქართველი ხალხის დამსახურება. როგორი სიმბოლურია, რომ გუშინ ეს დიდი გამარჯვება საქართველომ მოიპოვა დიდი ქართველის და დიდი ევროპელის ილია ჭავჭავაძის დაბადების დღეზე. საბოლოო დეკემბრის გადაწყვეტილება, რომელიც აუცილებლად დადებითი უნდა იყოს, იქნება მნიშვნელოვანწილად, რა თქმა უნდა, განსაზღვრული სწორედ იმ დადებითი გადაწყვეტილებით, რომელიც გუშინ მიიღო ევროკომისიამ. ეს არის ქართველი ხალხის გამარჯვება, ეს არის ქართველი ხალხის მონაპოვარი და ეს არის ქართველი ხალხის დამსახურება. ამას გაუსვა სწორედ ხაზი გუშინ ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა. ჩვენი მოლოდინიც და იმედიც სწორედ ეს იყო, რომ რუსული ხელისუფლების მიზანმიმართული საბოტაჟის მიუხედავად ქართველი ხალხის ხმა აღმოჩნდებოდა უფრო ხმამაღალი. ქართული ოცნების წევრები ტრადიციულად ოპოზიციას აკრიტიკებენ და მათ სტატუსის საბოტაჟირებაში ადანაშაულებენ. დღეს ოცნების წევრები ამბობდნენ, რომ ოპოზიციამ ამ მიზნით ფინანსური რესურსებიც კი დახარჯა, თუმცა მაინც არაფერი გამოუვიდათ. სახელისუფლებო პარტიაში ისევ იმეორებენ, რომ ევროკომისიის გუშინდელი გადაწყვეტილება მათ მიერ განხორციელებული რეფორმების შედეგია. ძალიან დიდი მონდომება დახარჯა ოპოზიციამ და ასევე ძალიან დიდი ფინანსური რესურსი და ხაზი უნდა გაესვას, რომ ეს ფინანსური რესურსი არაკეთილს ინდისერად მოპოვებული ფინანსური რესურსია, რომ შეწინააღმდეგებოდა დადებით რეკომენდაციას საქართველოსთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების თაობაზე. ზუსტად ამიტომ ამის ფონზე ახლა ისინი ცდილობენ რაღაცნაირად გადაფარონ ეს ყველაფერი, მათი წარუმატებლობა, მაგრამ კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ რეფორმები, რომელსაც ჩვენ მოხორციელებთ, რეფორმები, რომელიც მიმართულია იმისათვის, რომ უზრუნველყოფელი იქნეს ჩვენი ქვეყნის თავისებადობა ევროპულ კანონმდებლობასთან და იმ სტანდარტებთან, რომელიც ევროკავშირშია, ამას შედეგი მოაქვს და დღეს ჩვენ გვაქვს დადებითი რეკომენდაცია, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ 15 დეკემბერს უკვე კანდიდატის სტატუსად გაფორმდება. პირველ რიგში გულოცავ თელ საქართველოს, თითოეულ საქართველოს მოქალაქეს ამ დიდ გამარჯვებას, მიღწევას. დღეს არის მომენტი, როცა საქართველო ყველაზე ახლოს არის ევროპასთან, ვიდრე აქამდე ოდესმე ყოფილა და ეს არის როგორც ჩვენი წინაპრების, ისე ჩვენი ხალხის და ისე ჩვენი ხელისუფლების ნამდვილად დამსახურება. გილოცავთ ყველას. ყავს ამ პოზიციას კრიტიკოსებიც, ხელისუფლებას აკრიტიკებენ და ამბობენ, რომ მისი დამსახურება არ არის, თუმცა ვინც აკრიტიკებს, ისინიც და მათი შვილებიც ისარგებლებენ საბოლოო ჯამში ამ დიდი მიღწევით და მათაც ლულოც. 8 ნოემბერს ევროკომისიამ საქართველოსთვის ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭებაზე დადებითი რეკომენდაცია გასცა. მიიღებს თუ არა საქართველო ოფიციალურად სტატუსს დეკემბერში გაირკვევა, როცა ევროკავშირის წევრი 27 სახელმწიფო საკითხთან დაკავშირებით იმსჯელებს საკითხის დადებითად გადაწყვეტას. 27-ვე წევრი ქვეყნის ერთსულოვანი თანხმობა სჭირდება.